ყველაფერს იმისათვის რომ შეგებსოთ ბიუჯეტი ის პკივნეული მომენტი რომელიც იყო დღეს ხრიდან განხორციელებული და ბიუჯეტის ერთ-ერთ შემავსებელ წყაროდ ითვლებოდა საპროცესო შეთანხმებები აქედან ბიუჯეტი 100 მილიონით ივსებოდა 100 მილიონით და დღევანდელი მდგომარეობით ეს ჩამოვიდა 15 მილიონამდე რამ განაპირობა ეს განაპირობა იმან რომ არანაირი ზეწოლა არ ხდება სახელმწიფოს მხრიდან და თავისუფალია ბიზნესი მეორე